ჭეშმარიტი განათლება განვითარებულ გონების და გაცნულის ნახასიათის ერთმანეთთან შეუღლება განუყრელად. Თუ კაც ანერთი აკლიან მეორე იგი განათლებული არ არის. Მაგას გულისხმობს სიტყვა განათლება, არა მარტო გასწავლილობას, არამედ მეუბნებიან აღდასაც. კახა ქორიძე, განათლების მინისტრის მოადგილე. საზოგადოება და არც ბავშვი და არც მშობელი დღეს არ ფიქრობს იმაზე, თუ ბავშვისგან რა შეიძლება გამოვიდეს. დღეს უფრო მიდრეკილი არიან წინასწარ, ასე ვთქვათ, პრესტიჟული სასწავლებლებისაკენ და ბავშვები ძირითადად ამ კუთხით მიდიან, მაგრამ ხვალ ცხოვრება საბაზრო ურთიერთობა ასე არ დააყენებს საკითხს. და ბავშვები მიხვდებიან, რომ მათ ჭირდებათ სკოლა, ჭირდებათ პედაგოგი, მშობელი, რომელიც მათ დაეხმარება, აირჩიოს და ორიენტირება მოახდინოს მათ მომავალ სპეციალობას. კახა არის ტერმინოლოგიური მნიშვნელობით პიროვნება. არა პირი, არა პერსონაჟი, არამედ აი ნამდვილად პიროვნება, რომელიც ყოველთვის ჭირდება საზოგადოებას და რომლის დეფიციტიც იყო ყოველთვის და არის ჩვენ საზოგადოებაში. განათლების, უწყვეტი განათლების კონცეფცია, რომლის ავტორათაც მიაჩნიათ სამართლიანად სხვათაშორის კახა ქორიძე, იმიტომ რომ იქ ძირითადი იდეები, რომლებიც რეფორმატორულია, კახას ეკუთვნის. აი ისეთი მწყობრი გამოვიდა, ჩემი აზრით, მე ჩემს აზრს მოგახსენებ და აზრთა სხვადასხვაობა არსებობს, ჩემი აზრით ის ძალიან საინტერესო გამოვიდეს. მან კარგად განსაზღვრა ეს მისი ანალიტიკური უნარის გამო, მისი აქტიური საზოგადოებრივი ცხოვრების გამო სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა აი ამ განათლების კონცეფციის, სიტუაციის ანალიზი ძალიან კარგი წარმოადგინა და აი ამ კრიზისული მდგომარეობიდან რაღაცნაირად გამოსვლის გზებიც დახატა. და სწორედაც ის დაეხმარა მას, რომ ის არქიტექტორია და მხატვარია. არქიტექტორი სწორედ უკეთესად ქმნის კონსტრუქციას და კონცეფცია რაღაც კონსტრუქტია ყოველთვის. არაშემოქმედებითი ადამიანები კონცეფციებს ვერ ქმნიან. აი ამ გარკვეულ სტერეოტიპს სამი, ასე ვთქვათ, იზმი ახასიათებს. ეს არის სნობიზმი, ნარცისიზმი. მე საგანგებოდ ვამბობ ნარცისს, იმიტომ ასეა შემოსული და არა ნარგის, და ცინიზმი. არც ერთი ამ სამიდან არ ახასიათებს კახას, ის ნამდვილად არ არის სნობი. მას თავისი წარმოდგენა და შეხედულება აქვს ყველაფერზე, არავის აზრს არ ელოდება და არ აინტერესებს რამდენად პრესტიჟულია ესა თუ ის შეხედულება, მას აქვს თავისი შეხედულება. რაც შეეხება ნარცისობას, ის სრულიად არ არის ნარცისი, თუმცა შეიძლება ქონოდა ამის საფუძველი, იმიტომ რომ თავისი გარეგნობის, სიმპატიის და საზოგადოების მხრივ სიყვარულის გამო ხდება ხოლმე ასეთი მანკიერება ემართებათ, მაგრამ კახას ეს არ სჭირს და რაც მთავარია, ის ცინიკოსი სრულიადაც არ არის, მით უმეტეს არც ნიღილისტია, ცოტათი დაეჭვებები კი აქვს, მაგრამ ეს დაეჭვებები უფრო ჰამლეტის სებურია და არა ვთქვათ ნიღილისტურ ცინიკური. ასე რომ იმ სტერეოტიპს ძალიან შორს სცილდება. ჩვენ ქართველებს ბევრ ღირსებასთან ერთად ბევრი ჭირიც გჭირს: შური, გაუტანობა, ერთმანეთის ლანძღვა და მტრობა, ტყუილი და მლიქნელობა. ამის თანათვისების პატრონებს რა საქმეები უნდა მოგვეკითხოს? ილია ჭავჭავაძე. შეიძლება ჩვენ გვიჩვენება, რომ ჩვენ მეტად გვახასიათებს. ყველგან არის შური, ამბიციები, ეს ადამიანურია. ლიქნელობა, ტყუილიც, ყველგან არსებობს. ესე ჩვენ განსაკუთრებული არ ვართ. ეს გვეჩვენება ხოლმე განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ძალიან განვიცდით ჩვენსაც და მდერები. რა მიმაჩნია მთავარი? მთავარი მიმაჩნია, რომ ადამიანმა თავის ცხოვრების მანძილს
მაქსიმალურად უნდა ეცადოს სწორად გამოხატოს თავი და თავის გამოხატვის დროს გამოსახვის დროს ასე ვთქვი. Интересно. Ещё зогат сакацобрио хазит უნდა მოახერხოს ეს და არა იმ უზნეობებით, რაზეც ახამდგენ ბრძანოთ. აი ესეთი თვისება, კახა როგორც პატივმოყვარეობა. ხო, რა, თქვა უარყოფითი თვისება თუ დადებით? Гачне. Ზოგჯერ დადებით, ზოგჯერ უარყოფით. Гачне რა შემთხვევაში აქვს? Патимопарება და მე დასამჟღავნებს. Იქ სადაც არ უნდა გამოამჟღავნოს და იქ სადაც საჭირო. აქვს ეს ადამიანს. Ამბობენ რომ პროგრესის მამოძრაებელიც კი არის ცალმხრივად. ადამიანი იმდენად აღმატებული უნდა იყოს ზნეობით, რომ თავის პატივმოყარეობა სახელსა დიდებას მარტო ქვეყნისათვის დადებულ ღვაწლში ხედავდეს. Ორსანდე მომწამდე მეტრო წერეთელთან, სადაც ჩვენ საინტერესო შეხვედრა გელით დეპუტატობის კანდიდატ კახა კორიძესთან. იდიაციშვილის მამა გახლავთ, ოჯახი იხილეთ ემანით, დანარჩეს ყველ დაეცნობით აფლუსთან. Avanti popolo, alla riscossa, bandera rossa, trionferà, bandera rossa la trionferà. Bandera rossa la trionferà, bandera rossa la trionferà, che viva il comunismo e la libertà. Avanti o popolo, la giunta l'ora, chi non lavora, chi non lavora. Avanti o popolo, è giunta l'ora, chi non lavora, non mangerà, chi non lavora, non mangerà. Ara, manamde iqo ერთი ფილმი. Ertkhel, ase erkva am filmis. Rejisor Rezo Esadzis sadiplomo namushevari iqo. Ik vitamashe mtavari roli. Iknebodes 13 წელს. Shemdeg skola damamtavre. Umaglashi chavirizxet da pirveli kursidan. Პირველი მეორე კურსი იყო გადაღებები ქვეყნების ბიჭებში. მაინც მე რატო არ გაყევით აი ამ პროფესიაზე? ო რა გითხრათ? ცადე ერთხელ და მე ჩავთვალე რომ საკმარისი. ეს ერთი. მეორე თვითონ დიდი სურვილი მქონდა. სიყვარული არქიტექტურის მიმართ. არქიტექტურას ბევრ დროს მოითხოვდა. ასე რომ კინოს არ გავყევი, მაგრამ კინოსადმი სიყვარული დღემდე მაქვს. ფილმის გარდა ფილმებზე მიმუშავია როგორც მხატვარს. თეატრის განუყოფელი ნაწილია. ამ ხელოვნებისა თეატრი მივიტყოდი. ჩემი ყველა სუსტი წერტილია. ხელოვნების დარგებიდან თეატრი და არქიტექტურა ყველაზე გასაგები და ყველაზე მისაწვდომ ენაზე მართავს საუბარს ადამიანებთან. მხატვრული სახეების შექმნა, მხატვრული სახეების აზროვნება საერთოა მათთვის და იგი ერთნაირად დამახასიათებელია როგორც ყველა ხელოვნების დარგებისათვის, ისევე არქიტექტურისთვის.
სივრცის პრობლემები. არქიტექტურა ყველაზე უშუალოდ მოქმედებს ადამიანებზე, ჩვენ არქიტექტურულ სივრცეებში ცხოვრობთ. რაც უკეთესია, მით მეტად უკეთესად გზდის და მოქმედებს ჩვენს. მაინტერესებს ეს სფერო და დღესაც მაინტერესებს და მიყვარს. Театрში ისეთ რეჟისორთან გემუშავეთ, როგორც მიხეილ თუმანიშვილი. Театрში მუშაობა დაიწყე. დღიდან დაარსების საკინო მსახიობთა თეატრის. როდესაც ბატონმა მიშამ შექმნა ჯგუფი კოლექტივი მისი აღსაზრდელებისგან. ახალგაზრდები ვიყავით და დაიწყეთ ასე. თეატრის შენობაც არ ქონდა პირველად. Კონდა სპექტაკლი და არ ქონდა სცენა. ასეთი სპექტაკლი იყო პირველი. კარებს აჯახუნებენ. ძალიან კარგი სპექტაკლი იყო. დავდიოდით გასტროლებზე, ჩვენი გასტროლები მაშინ ამოიწურებოდა ბათუმი, ცხინვალით, ქუთაისი. კმაყოფილები ვიყავით. Я же не знаю театр, так вам. Театр же хатвари. Пирадат мне, родесяц пьеса Светснаби, режиссер там, саугробищем, так, взывар чем-то, сахши, магидастан, в пикроп, хата, გამყოლა მიზან სცენებს, თამაშობ თითქმის ყველა როლს და ამაზე დიდი ბედნიერება, არაფერი არც ჩვენ თვალწინ თელ სპექტაკლს ხედა სხვადასხვა ფორმით, ანუ ფორმაში გააკეთებ, ანუ ფორმაში ცდი, აი ეს არის შემოქმედების ყველაზე სასიამოვნო პროცესი. საერთაშორის მე უფრო ნაკლებად მომწონს ხოლმე ეს პროცესი დადგმის, როდესაც რაღაცას გაასწორებს რეჟისორი, იმიტომ ის რეჟისორია და მთავარი. რაღაცა იქ იკარგება მგონია, იმიტომ რომ რაღაც ჩანაფიქრი ერთიანობაში, რაღაც ერთ სისტემაში უნდა იყოს მოყვანილი. ხშირად ხდება ხოლმე რა სხვადასხვა ვარიანტები რომ მიგაკ რეჟისორთან ერთი ვარიანტიდან ერთს ამოიღებს, მეორედან მეორეს და ეს ორი სხვადასხვა. ამიტომ მე უფრო მომწონს როდესაც მუშაობ მაგიდესთან. მერეც კარგია როდესაც სპექტაკლი დაედგმება და ტაში. თუ ერთ სპექტაკლს და კარგად წავიდა. იქ თავიდან რაღაც ერთი ცოტა ხნის სიამოვნება ჩდება მაინც. მაგრამ მაინც მთავარი შემოქმედებითი პროცესი. და ეს მაგრამ ბატონ მიხელთან რთულია მუშაობა. ბატონ მიხელი ძალიან დიდი ოსტატია. ალბათ არც მეგულება მსახიობის ოსტატობის ასეთი მცოდნე როგორც ბატონ მიშა. მე მიყვარს, მე ვიცნობ ბატონ მიშას დაახლოებით ცხოვრების განრიგს. ის დილიდან საღამომდე ფაქტიურად ფანატიკურად შეყვარებული თეატრზე ატარებს სცენას თავის მსახიობებთან. და ყველას როგორ უხსნის ყველა როლს, ფანტასტიკური რამ არის, როდესაც ის მას არ უმუშავია ბუღალტერთან, ბუღალტრად, არ იცნობს ბუღალტერს, მაგრამ ბუღალტერი შეუძლია დახატოს არანორმალურად. და ასე ყველა თითქმის ყველა სახე შეუძლია შექმნას და ეს გადასცეს მსახიობს. მომის ვირტუოზი. მასთან მუშაობა დიდი ბედნიერება. ბატონ რეზოჩხეიძესთან მუშაობა ასე ხო გამოჩა. ბატონ რეზოჩხეიძესთან ძალიან საინტერესო იყო მუშაობა. ამას წინათ კითხე რამდენი წლის იყავით მეთქი მაშინ და აღმოჩნდა რომ ყოფილი 36 წლის, როდესაც ხემილის ბიჭებს იღებდა. ახალგაზრდა კაცისობლად და ჩვენ მაშინ პატარები ვიყავით 18-19 წლის ბიჭები და როგორ დიდი გვეგონა ბატონმეტეს თუმცა სულიად ახალგაზრდა კაცობლად ძალიან საინტერესოდ მუშაობდა და კაცრია ძალზედ და კაცრა იმიტომ რომ სხვანაირად კინო არ გადაიღება კინოს გადაღებაში მონაწილეობს ერთი 50 კაცი თუნ დიდ ბატალიებს არ ჩათვლით იქ საომარი სცენები როი კიდე არმია მონაწილეობდა ამას ყველაფერს ორგანიზება უნდა და ამას უნდა მკაცრი ხელი. Ну, ბატონ რეზო გადაღების დროს ძალზე მკაცრია, მაგრამ ძალზე კარგი ადამიანია, ასე რომ
გადაღების შემდეგ იცის ხოლმე მოფერებას და მოვლაც თავის თანამშრომლებს. მე არაერთხელ მინახავს ის. და პარტნიორები? Партнеры გადასარევი, ჩვენ ნიჭერესი გოგო და ლამაზეს. Avanti popolo, alla riscossa, bandera rossa, trionferà. Bandera rossa la trionferà. Bandera rossa la trionferà. Bandera rossa la trionferà. E viva il comunismo e la libertà. Avanti popolo, la giunta l'ora, chi non lavora, chi non lavora. Avanti popolo, è giunta l'ora, chi non lavora, non mangerà. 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 E viva la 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 la. Chi non... Sono Matteo Vadia, se tu qua ti do... ითხოვს დიდ ენერგიას, წარმოება ფაქტიურად. ის პროცესი, როდესაც კეთდება კროკები, როდესაც ფორმას ეძებს, სასაკვირველი საინტერესოა და შემდეგ როდესაც გადაღების პროცესი იწყება, დეკორაციების მომზადება, ყოველი დღის და თითოეული კადრის, ასე ვთქვათ, გაწყობა, ეს უკვე ისეთ პროცესებთან არის დაკავშირებული. დღეს არ ვიცი, მაგრამ მაშინაც ძალიან ჭირდა. დღეს ალბათ წარმოუდგენელია კინოს გადაღება. Машинацки театрлисин ძალიან ჭირდა ყველაფერი. ჩვენ ისტორიულ ფილმზე მუშაობდით. ბუბა რეჟისორ ბუბა ხუტივართან ერთად და ფაქტურად ჩვენ სახსრები მაშინ ქონდა თანამედროვე ფილმის. ისტორიულ ფილმი თანამედროვე თანხებით ფილმის თანხებით ვერ გადაიღება. იქ თითქმის ყველაფერი შესაქმნელია, დასაცვლიდან დაწყებული ნივთებით ატრიბუტი ყველაფერი. Декорациების და ასე და ასე. თანამედროვე ფილმში შედარებით იოლია, იმიტომ რომ საკუთარ მანქანას გამოიყენებ, ქუჩაში დეკორირება ნაკლები გჭირდება. ეს ისტორიული ფილმის საწევა ძალზე ძნელია. ალბათ დღეს წარმოუდგენელიც. დემეტრე მეორე. არქეოლოგია კიდე ერთი სფერო. არქეოლოგია ძალიან საინტერესო სფეროა. Археологияში ვიმუშავე. 1983 წელს დონის მონასტერში მადონ გივიღამბაშიძეს არქეოლოგს მას შეკრა ექსპედიცია და მთხოვა მან რომ არქიტექტორად, მთავარ არქიტექტორად მემუშავა დონის მონასტერში. Ну დონის მონასტერის ასე ვთქვათ საძვალე ქართველ მეფეთა საძველე ცნობილი იყო რომ ვინ იყვნენ დაკრძალულები და ახლოებით. ჩვენ გათხრების დროს წავაწყდით ახალ და ახალ ინფორმაციებს. სხვათაშორის მიწის ქვეშ ისეთი დეტექტიური ჟანრის კინოც კი შეიძლება გააკეთო რა ხდება მიწის ქვეშ. Რა უნდა მომხდარიყო, არა? ჩვენ დავადგინეთ, რომ ერთი სამჯერ იყო გაძარცვული და გახსნელი სარკოფაგები. პირველი სამარხი, რომელიც გაიჭრა, ეს იყო ალექსანდრე ფელცერმეისტერის სამარხი. არჩილ მეფის, არჩილ მეორის შვილი გახლავთ, რომელიც თქვით იყო ჩავარდნილი შვედეთთან ომში. შემდგომ, როდესაც გამოიხსნეს, გზაზე რიგასთან გარდაიცვალა, იქ იყო დაკრძალული და არჩილ მეფემ პეტრე პირველს თხოვა გადმოესვენებინათ. ამ გადმოსვენების პროცესში გაიხსნა პირველი სამარხი და მის გვერდზე შემდგომ დაიკრძალა მისი ძმები, ადრე გარდაცვლილები ისინიც, რომელიც ნოვოდევიჩის სასაფლაოზე იყვნენ დაკრძალული, მამუკა და დავითი. ეს ყველაფერი გათხრებმა დაადგინა, ვინაიდან ჩვენ როდესაც ჩავედით პირველად, თვითონ მირქმის ეკლესია, სადაც ეს ქართველ მეფეთა საძვალე იყო, ლინოლიუმით იყო დაფარული. იქ შუსევის სახელობის გამოფენა იყო არქიტექტურული ზომის. Да, ლინოლიუმი რომ მოხსენით, გამოჩნდა ბეტონის იატაკი. Რამოდენიმე ფილა
წარწერებით. 3-4 კილა ასეთი. ბაგრატიონ კრუზინსკების გვიანდელი პერიოდის 1811 წლის თუ პირველი წლის. დავიწყეთ ბეტონის ფილის მოხსნა, ვინაიდან უფრო სასამართლოს ვეცებთ ჩვენ იქ. ვეცებთ ვახუშტი ბაგრატიონის საფლავს, არჩილ მეფისა და მისი შთამომავლების. Იქვეა დაკრძალული ვახტანგ მეექვსის შთამომავლება, გარდა ვახტანგ მეექვსისა. Მისი მეუღლე და შვილები, მეფე ბაქარი და გიორგი, გენერალი, ანშეფი, რომელიც იყო მეცენატი და მოსკოვის უნივერსიტეტის დამაარსებელი. მშენებლობის შემდეგ კიდევ შესწირა თანხა. გიორგი გენერალ ანშეფმა უნივერსიტეტის გასაწყობად, ინვენტარისთვის. ეს ის დროა, როდესაც ერეკლე მეორე თოფის სამალს ეძებს და ასეთია დამთვალების ისტორია. ყოველ დროში და განსაკუთრებით დღევანდელ საქართველოში, როდესაც მას ესოდენ უჭირს პოლიტიკური, სოციალური, სულიერი და ზნეობრივი თვალსაზრისით, და როდესაც ასე მოიშალა ზოგად ეროვნული თუ პიროვნული ორიენტირები, კეთილშობილ, გონიერ პიროვნებას უდიდესი როლის თამაშობს ღმრთის ერისა და საკუთარი თავის წინაშეც. ასეთ პიროვნებად მე მიმაჩნია ბატონი კახა ქორიძე. მას მე ხშირად ვადარებ ხოლმე ვეფხისტყაოსნის ავთანდილს ვადარებ და მისი პიროვნული თვისებების მატარებელ კაცად მიმაჩნია იგი. Ну, ак მე სიტყვას არ გავაგრძელებ მის მოღვაწეობაზე, თქვათ, თეატრში, კინოში, არქიტექტურაში. სხვა შორის მას მეტად საყურადღებო პროექტი ჰქონდა, სამწუხაროდ ეს პროექტი ვერ შედგა, ეხებოდა საქართველოს მთიანეთის დასახლებებს, რომელიც იყო აგებული დიდი ოჯახის, ეს ტრადიციული ისტორიული დიდი ოჯახის პრინციპებზე, მის ფაქტიურ რემინესენციას წარმოადგენდა. მე აგრეთვე სიყვარულით უნდა გავხსენო მისი მრავალშვილიერება, ეს ჩვენ თაობაში რაღაც განსაკუთრებული შემთხვევა იყო და სამწუხაროდ დღესაც ასე არის. და განსაკუთრებით მინდა ვისაუბრო ჩვენი მეგობრობის საფუძველზე, რომელიც 10-20 წლის წინ ჩაეყარა საფუძველი. კერძოდ ჩვენეთად ვიმოღვაწევთ მოსკოვის დონის მონასტრის უფლის მირქმის ეკლესიაში. ერთად რამდენიმე თვის განმავლობაში მონაწილეობდით არქეოლოგიურ ექსპედიციაში, რომლის ამოცანას წარმოადგენდა ბედის უკუღმართობით სამშობლოდან გადახვეწილ მე-18 საუკუნეების ქართულ მამულიშვილთა საფლავების აღდგენა. ის ძალიან რთული ექსპედიცია იყო. ჩვენ დიდი სიყვარულით, დიდი მოწიწებით ვიყავით გამშვალული ბუნებრივიც არის ჩვენი წარსულის, ჩვენი წინაპრების მიმართ და ამ ექსპედიციის გული კახა იყო. ჩვენ მრავალი განცდა, მრავალი ესეთი ჭირვარამი გადავიტანეთ ამ ექსპედიციის დროს და ეხლა ეს ჩვენი მოსაგონარი არის, რომელიც ალბათ ცხოვრების ბოლომდე გაყვება. ჩემს თაობაში კაცი ფასობდა თუ შეფასება ხდებოდა თქვათ მთაში თუ ექსპედიციებში და შეიძლება ეხლაც ესე იყოს და სწორედ აი კახამ ეს თავისი პიროვნული თვისებებიდან გამომდინარე ბრწყინვალედ შეასრულა როლი არამარტო არქიტექტორისა, არამედ ექსპედიციის ერთ-ერთი მთავარი ხელმძღვანელისა. გათხრების პროცესში ბევრი რამ აღმოჩნდა ისეთი, რაც ჩვენ არ ვიცოდით, ისტორიული დოკუმენტებშიც არ იყო ასეთ მოხსენებული, მაგალითად გიორგი გენერალ ანშეფი რომ იქ იყო დაკრძალული, ამიტომაც მისი სამარხი ხელუხლებელი და გაუძარცვავით დაკრძალეს. ამოვიდა მისი მონდირი, ოქროს მოვარაყებული, ამოვიდა დაშნა ოქროს ეფესით და წარწერით ასთავარია, რომ აქ დაკრძალულია გენერალ გიორგი ბაგრატიონი. არჩილ მეფის სამარხის გათხრისას, როდესაც ანაზომები გავაკეთე, ნახე, რომ აკლდამის აგურების ნაწილი აკლდა, ვერავაწყვეს, იგი ჩაქცეული იყო აგური.
მაგრამ აგურები ხო აიზომა და ითვალა და თახს არ აკეთებს, ანუ მიწის ქვეშ ხომ არ შეიძლება დაკარგული იყო. ესე იგი იყო გათხრილი. ესე იგი აგურის ზემოთ ამაგდებული. ესე ერთი. გარდა ამისა მეფე არჩილ მეორეს აკლდა ხელის მტევანი. აღმოჩნდა და დადასტურდა ეს, ასე ვთქვათ, რომ დაახლოებით 27 წლის შემდეგ მის ფეხებთან დაიკრძალა ცხედარი და დაკრძალვის დროს მესაფლავეებმა იცოდნენ რა, რომ აკლდამას თავზე ედგა სარკოფაგი მეფე არჩილ მეორისა, იცოდნენ რომ ქვეშ მეფე აქ ქართველთა დამარხული, იფიქრეს რომ შიგ განძიც შეიძლება და ყოფილიყო. ამიტომ გვერდიდან იქნა ის ჯერ გამონტროლული, გატანილი იქნა ასე ვთქვათ კუბო, რომელშიც ის იწვა, გახადეს ტანზე ეს ოქროს მოარაყებული ტანსაცმელი და იმ პროცესში ეტყობა ხელის მტევანი მოსწრა მას და ისევ ჩადეს და უკან შემოდგეს და აი იმ უკან დაძრის დროს სწორედ არასწორად ან სიჩქარეში ან მეტი ვერ შეძლეს, ასე რომ კედლის სამარხი, რომელიც დაფიქსირდა ფეხებთან, თითქმის ფეხის კოჭთან გადიოდა. ესე იგი ასე ვერ დაკრძალავდნენ თავიდან. ხო? Ну, ასეთი რაღაცები დადგინდა. დადგინდა ისიც, რომ 30-იან წლებში ეს ხდება 18 საუკუნეში. Მაგრამ 30-იან წლებში ხელმეორედ იქნა დონის მონასტერი, ასე ვთქვათ, გაძარცული. ვიპოვე შიგნით 30-იან წლების გამოშვება აყის ბოთლი. Да, გასაღები, потом ვიღაცაც დარჩა. Тамаш. Эс цели история, кемот, ძალიან ძალზე კარგად ჩანს. Шаш са проектоши са калакшин сах проекти театр цели кемушаве 3 цели саксоп шен сах проектчи кацас ეთქედა ღამე შაბათი კვირა გვიანობამდე უამრავი სამუშაო კარგი და საინტერესო რამოდენიმე ჯერ დავანები არქიტექტურას თავი 3 ჯერ მეც ისევე მოუბრუნდი ну ვანებები თავს იმიტომ რომ მართლა რაღაც კარგი პროექტი შემომთავაზეს, დავიწყე მასზე მუშაობა. დღედაღამე მე აღმოჩნდა რომ თურმე ეს პროექტი არ მომეცოთ, მას სხვა მრწოვანი დამსახურებული არქიტექტორი აკეთებდა თურმე წლების მანძილზე. იმან ითხოვა რომ რატომ აკეთებს, მე მთხოვეს დაანები თავი, თხოვთ. Сауде кидом тренер даванები არქიტექტურას მე ასპირანტურაში წავედი, ვიფიქრე თეორიაში მაინც ვიმუშავებ. იმედო რასაც ვაკეთებდი, ხედავდი რომ იმ პერიოდში არქიტექტურა ჩვენს ქვეყანას ნაკლებად ჭირდებოდა. სოციალისტურ ქვეყანაში არქიტექტურას ისეთი მხარდაჭერა არ ჰქონდა. მე განსახლების პრობლემებზე დაიწყე მუშაობა. სვანეთის ჭარბი მოსახლეობის კავკასიონის ფერდზე განსახლებაზე მუშაობდი.
ეს მაშინაც ვაწუხებდი მთავრობას, რომ იქნებ ესე გაკეთდეს და ესე არა. დავდიოდი კარდაგან მინისტრებთან, მინისტრების მოადგილების მისაღებში საათობით მჯდარავად მოსაცდელში, სანამ იმიღებდნენ. გავაკეთე პროექტი როკის გვირაბთან. ვინაიდან როკის გვირაბი გაიჭრა და მოხდა სამხრეთისა და ჩრდილოეთის, ასე ვთქვათ, გაერთიანება, საჭირო მივიჩნიე, რომ იქ ფოტოსტი აშენებულიყო ქართული სოფელი და ვდიოდი სიების შესაგროვებლად, ვინ წავიდო დასაცხოვრებლად როკაში. ბიჭი შევკარი ჯგუფი ახალგაზრდებისაგან, რომლებთან ერთადაც დავაგეგმარე სოფელი, საცხოვრებელი სახლები. ასევე მუშაობდი აჭარის ჭარბი მოსახლეობის განსახლებაზე მესხეთ ჯავახეთში, ახალქალაქსა და ადიგენს, ასპინძა, ახალქალაქი, ბოგდან უკამაშინდელი რაიონი, განსახლების სქემებს ვაკეთებდი, პროექტს. თითქმის უსასრულოდ კეთდებოდა ხოლმე სამუშაოები. ძალიან ბევრი ადამიანი და კარგი კაცი გავიცანი ამ საქმიანობის დროს, კარგი მართლაც პატრიოტები. ეს სწორედ როდესაც როკის პროექტს ვამთავრებდი, მაშინ მისი დაფინანსება მოსკოვიდან უნდა წამოსულიყო და ეს დასაბუთებაც ჰქონდა, ცოტა შეთანხმებულიც იყო მთავრობა, რომ იმ გზის მშენებლობის თანხებში უნდა ჩამჯდარეყო ამ სოფლის მშენებლობა. და ბოლოს ვარი თქვეს, რომ ძვირიჯდება ეს სოფელი, გვირჩევნია, რომ ინდივიდუალური სახლებისა და ამხელა სოფლის დასახლებას, მაგერ ოთხსართულიანი სოფლისში, ოთხსართულიანი, ხუთსართულიანი სახლების ჩავდგათობა ბევრად იაფი იქნება. მოკლედ ეს საქმე გაჩერდა. იქ კიდე მუშაობდი ერთ ობიექტზე, ეს იყო ჰიდრომეტეოროლოგიური სადგური, რომელიც როკის გვირაბს და იმ გზას უნდა მომსახურებოდა ძირითადად, და იმ ობიექტსაც ვაპროექტებდი ერთდროულად. მოსკოველები ჩამოსულები იყვნენ და ვიხილავდნენ ამ პროექტს, მე და ინსტიტუტის დირექტორი ვიყავით წასული. როდესაც მათ თქვეს, რომ ძალიან კარგი პროექტია ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ამის სახსრები არ გვექნება და იქნებ ტიპიური პროექტი იქნეს მიბმული, მე მაშინ ავდეკიდებ თქვი, რომ თუ ტიპიური პროექტი ვნებავთ, მაშინ მე თქო გამანთავისუფლო ტიპიურ სხვაც მიაბავს და დაემშვიდობი ჩემს დირექტორს, რომელიც ეს ერთი ობიექტი იყო და წავალ მე ჩემთან თეატრში. ამ დროს იქ მართველი იყო ბატონი მურმანი. ამ თხოვა თუ ეს ნამდვილი ამბავია, თუ მე მართლა ვაპირებ, რომ მივატო სამსახური, მას აქვს ადგილი მოადგილის მშენებლობის დარგში და თხოვა. მთარი ვიფიქრე სახლში, ტორიშვილი თავზე გვეხვია, სამსახური უნდა დამეწყო ჰიდრომეტეოროლოგიის შესწავლა. მომიწია თავიდან, ასე ვთქვათ, და შევიდეთ ამ საქმიანობაში. ჩვენ ერთ კლასში ვსწავლობდით და ეს ისე არ არის, რომ ეხლა გავიცანი. ეს არის მთელი ბავშვობა ჩემი, მერე ახალგაზრდობა და აი მთელი ეს ცხოვრების მანძილზე, ეს არის მისი ხასიათი, მისი დიდი შრომის უნარიანობა და ძალიან წესიერია. ძალიან პატიოსანია, ზედმეტად მე ვიტყოდი. და არის ახლა ძალიან უყვარს თავის შვილები. ძალიან უყვარს თავისი ოჯახი, სულ ცდილობს რაღაც კარგად, ყველაფერი კარგად რო იყოს ოჯახში, რა ვიცი, მეტი როგორი, სხვა არ ვიცი რა ვთქვა. ამის შემდგომ მოხდა ჩემი გადმოყვანა განათლების სისტემაში, ასე ვთქვათ, განათლების მინისტრის მოადგილე ყოფილი და მე ჩვენ ადგილები
გავწვალეთ, ასე ვთქვათ. Და მე გადავედი იქ განათლების კონცეფციის კონცეფციაზე სამუშაოდ და სამი დღის მანძილზე რამდენი თავება არ გამოიცვალეთ, მაგრამ არ შეგვინელებია მუშაობა განათლების რეფორმაზე. რეფორმა დამთავრებულია, ასე ვთქვათ, კონცეფციური ნაწილი. Ну, где хранение лобеда, так и вот там вот. Спектр. Мегобревис. Ки. Эфиани вот. Ага. Ну, это сайчуану периоды, где хранение уже гамится. Ну, рапа сервит. Ага. Ага. Феври карги свисебат, феври рапс. Вот слова адамец вообще, ребята, слова дадебит. Мы зале ничего не вихали. Ара. Армия. А сейчас я не могу найти этот чемпион в армии. Парули на этот спелок. Что любишь? На область, что любишь? Сакми садми. Сам шебно садми. Коля писат. Все парули. Куда схору без садами. Я уч мем гоним. Что-то там на шею вару. Я встану этого метокуратора. Сверут. Тленат. Сразу гаду и брюзорат. Ты так не сгадасат. Это мой цвахер. Тарги биарен. Тарги. Я не знаю, что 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 я ადამიანი უნდა ცხოვრობდეს თუ შეძლებს ადამიანი რა შეიძლება შემოქმედებითად ყურებდეს იმ საქმეს რასაც ის ემსახურება იმიტომ რომ ხელფასი არასდროს არ გაწუწება საქმეს იგი მას უნდა სიყვარული და ინტერესი ერთ მენა იმისა რომ აკეთებ ისეთ საქმეს რომლის ანაზღაურება აზრი არა ბეჭვერანი რაგინ აზღაურებს აი ამ შემართებით მაშინ უკვე აღარ ციგლები და მეტი ენერგია და ახალი და ახალი ენერგია მოდის. ვიცი მე ჩემი შესაძლებლობები.
چه خاله نبیت نه تو این گونه چیم تاس خو خیرات خیلی با عروت خود بیت تاس دارم باز بیت نه عربیتی زمین قطعه عرب خدا بسیمون بار درگامو بساخیه رانی بکنه ملیه چاب دارد Telekompanija საქართველოს შემოქმედების გაერთიანება არსი, ტელეკომპანია ერქვანი, ფირმა ლობოს 25-26 აპრილს რუსთაველის თეატრში აწყობენ სილამაზის თეატრალიზებულ შოუს საქართველოს დედოფალი 94. კონკურსში მონაწილეობისათვის მიწევს გოგონას 15-დან 25 წლამდე. გამარჯვებულთ ელით ფანტასტიკური პრიზები და საგზურები. მოგზამდეთ პროფკავშირების სახლი ანაგის ქუჩა 7, 18 სართული, 4-19-07. 8 აპრილის ჩათვლით შაბათ-კვირის გარდა.